დღის ახალი ამბებით განვაგრძობთ გამოშვებას ამ წუთებში იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეობის მსურველი კანდიდატების კენჭისხრა მიმდინარეობს. კენჭისხრის შედეგად საქართველოს მასშტაბით სამსამართლოების სხვადასხვა ინსტანციაში ახალი მოსამართლეები გამწესდებიან. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ მოსამართლეობის მსურველ კანდიდატებთან გასაუბრება 27-30 დეკემბერს გამართა. მათ შორის არიან გახმაურებული საქმეების მოსამართლეებიც. ლუკა ხაჩიძე გვეტყვის, ვის სურს მოსამართლის პოსტზე უვადოდ გამწესება. Ეთუნა მოსამართლის პოსტზე უვადო გამწესება სურს სანდრო გიორგულიანის საქმის მოსამართლეს გიორგი ჩემიას. მას სურს რომ 4 სასამართლოს 7 ვაკანტურ პოზიციაზე განიხილონ საბჭოს წევრებმა მისი კანდიდატურა. მასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება ჯერ საბჭოს წევრებს არ გამოუტანიათ, კიდევ ერთი გახმაურებული საქმის მოსამართლეს საკითხთან დაკავშირებით უნდა ემსჯელათ. დღეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოში საუბარია გიორგი არევაძეზე, რომელმაც რამდენიმე დღის წინ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ვით გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ექს-პრეზიდენტ სამწლიანი პატიმრობა შეეფარდა, თუმცა დღეს დილით გახდა ცნობილი, რომ გიორგი არევაძემ გადაიფიქრა და მოხსნა საკუთარი კანდიდატურა. რა გახდა ამ გადაწყვეტილების მიზეზი, ჩვენთვის უცნობია. მიზეზებთან დაკავშირებით საუბარი უჭირთ საბჭოს არამოსამართლე წევრებსაც. ნაზი ჯანეზაშვილი ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ არ არის გამორიცხული, რომ ამ გადაწყვეტილების მიზეზი გახდა მის მიერ რამდენიმე დღის წინ გამოტანილი გადაწყვეტილება. თავად პროცესთან დაკავშირებით კითხვები აქვს მესამე სექტორსაც. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ კენჭისხრის პროცესში რამდენიმე ვაკანტური პოზიცია დარჩა ისე ვაკანტური, რაც აჩენს მათთვის კითხვის ნიშნებს. როგორც ისინი აცხადებენ, თუ საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლოები არის გადატვირთული, მაშინ გაუგებარია, რატომ მიიღეს საბჭოს წევრებმა ამგვარი გადაწყვეტილება. რამდენიმე მოსამართლესთან დაკავშირებით უკვე ცნობილია საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელსაც მე მაყურებელს გავაცნობ. მაგალითად, თბილისის სააპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა პალატაში გამწესდა მოსამართლე შოთა გეწაძე, თამარ ონიანი და გიორგი ტყავაძე. სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში გააგრძელებენ მუშაობას ლევან თევზაძე, ვეფხვია ლომიძე, ნინო სანდოძე და გოჩა ჯეირანაშვილი. საგამოძიებო კოლეგიაში გააგრძელებს მუშაობას ამირან ძაბუნიძე. ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა პალატაში გააგრძელებს მუშაობას ნანა კალანდაძე. რაც შეეხება თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიას, აქ უკვე გამწესდა ორი მოსამართლე და ესენი არიან ლაშა თავარტკილაძე და ნათია ტოგონიძე. რაც შეეხება თბილისის სამოქალაქო კოლეგიას, აქაც მიიღეს უკვე საბჭოს წევრებმა გადაწყვეტილებები და პოსტებს დაიკავებენ სერგო მეთოფიშვილი, ივერ აბაშიძე, მაია გიგაური, თინა ვაშაყმაძე, გენადი მაკარიძე და ხათუნა ჯინორია. ვსაუბრეთ დაახლოებით 79 კანდიდატს, თუმცა რამდენიმე შემდეგ უკვე მოხსნა თავისი კანდიდატურა. ამ შემთხვევაში ჩვენ კენჭს უყრით დღეს იმ კანდიდატებს, რომლებმაც ორგანული კანონის თანახმად დააკმაყოფილებს ის მოთხოვნები, რომელიც ეხება ქულათა ჯამს, რომელიც მათ მიიღებს. იყო ისეთი შემთხვევები, როდესაც ზოგიერთმა კანდიდატებმა მოხსნეს თავისი კანდიდატურა. მაგალითად ასეთი იყო ვასილ შონიერაძე, რომელიც არის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი. მან გასაუბრება გაიარა, მაგრამ შემდგომ უკვე მოხსნა თავისი კანდიდატურა. არ ვიცი მიზეზი. გუშინ საღამოს მე რამდენადაც მივიღე ინფორმაცია, ასევე კანდიდატურა მოხსნა არევაძე მოსამართლემ, რომელმაც გასაუბრება ასევე გაიარა. დღეს ჩვენ ნიშნავთ, როგორც იცით, ანუ მოსამართლების თანამდებობაზე, და ორი კატეგორია არის ძირითადად, რომლებიც დაინიშნებიან, ანუ მოსამართლები, რომლებსაც აქვთ გამოცდილება 3 წელზე მეტი ვადით, რომლებიც ინიშნებიან შემდეგ უკვე უვადოდ, ხოლო მოსამართლები, რომლებიც დაინიშნებიან და დაუშვათ არიან სკოლის მსმენელები და მათ არ აქვთ სამოსამართლო საქმიანობის გამოცდილება, ასეთები ინიშნებიან 3 წლიანი გამოცდილი ვადით და მეორე უკვე მოხდა მათი ყოველწლიური შეფასება. ხდომა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. გამწესებული მოსამართლეების სრულისია სავარაუდოდ 1 საათში გახდება ცნობილი.